მეორე არის Coca-Cola. Სოფლიოში პირველად Coca-Cola წინააღმდეგ დაიწყეს სასამართლო გარჩევები თურქეთში. Ამ სასმელის შემადგენლობის გამო. ჩვეულებრივ მის ეტიკეტზე წერენ, რომ Coca-Cola შეიცავს შაქარს, ფოსფორმჟავას, კოფეინს, კარამელს, ნახშირმჟავას და რაღაც ექსტრაქტს. Სწორედ ამ ექსტრაქტმა გამოიწვია ეჭვები. Компания Coca-Cola იძულებული გახდა გაემხილა საიდუმლო ტურისგან მზადდებოდა სინამდვილეში კოლა. ეს აღმოჩნდა ექსტრაქტი, რომელსაც ღებულობენ განსაკუთრებული მწერისაგან, რომელსაც კოშენილი ჰქვია. კოშენილი გახლავს მწერი, რომელიც მექსიკაში და კანარის კუნძულებზე ბინადრობს. ეს მწერი პატარა ხორთუმით მიეკვრება რომელიმე მცენარეს, მის წვენს მიირთმევს და ასე უძრავად ჰყიდია კარგახის განმავლობაში. ამ წერის გასამრავლებლად სპეციალურ მინდვრებს ამზადებენ. Матки соплевис мквидрни агроубен და კონტრაქტი შესაბამისად წარმოებელს აბარებენ. ამ წერების მდედრებისა და მათი კვერცხუჟლებისაგან გამოხავთ პიგმენტი სახელად კარმინი, რომელიც კოკა-კოლას ფერს უყავს ყველა ფერს აძლევს. გამხმარი წერის უშენილი გარეგნულად ქიშმის ჩამოკავს, თუმცა სინამდვილეში ცოცხალი არსება ადამ წერია. ახლა უკვე ვიცით, რას ნიშნავს სასმელის აბრევიატურაში სიტყვა კოლა. ახლა კი მოგყვებით ერთი თანამშრომლის ისტორიას, რომელმაც 23 წელი იმუშავა Coca-Cola-ს ფაბრიკაში. კოლა საწარმოებლად გამოიყენება ძირტკბილას ფესვები და ამ ფესვებით ასევე იკვებება უამრავი ძუძუმწოვარიც, მათ შორის თაგვებიც. დიდი კომპანიები კოლას წარმოებისას ამ ფესვებს ექსკავატორებით ტონობით აგროვებენ და ამ შეგროვებისას მათ მასში ჩაპნეული მღნელების გამოთრევა არ შეუძლიათ. ამიტომ ძირტკბილას ძირები იპრესება ყველაფერი მასთან ერთად, რაც მას შეგროვებისას თან მოხვება. Холод ამის შემდეგ ბეწვის ნარჩენები, თათები და სხვა ნაწილები გამოცალკავდება ამ მასიდან. იმის წყალობით, რომ სასმელს მუქი შეფერილობა აქვს, ჩვენ ვერ ვამჩნევთ, რომ მასში შერეულია მღნელების სისხლი და შიგნეულიც. რა თქმა უნდა, კოლას წარმოებელი გიგანტი კომპანიები ყოველ ღონეს ხმარობენ, რომ ქიმიკატების დახმარებით ამ მავნე ნივთიერებებს ნეიტრალიზება გაუკეთო. 23 წლის განმავლობაში Coca-Cola ზემოთ ხსენებულ ყოფილ თანამშრომელს ერთი ყლუბიც კი არ გაუსინჯავს სოფლიოს დამაპყრობელი ამ სასმელისა. აცითავად განსაჯეთ, ვაშინგტონის ერთ-ერთ სამეცნიერო ცენტრში ეს სასმელი შემადგენელ ინგრედიენტებად დაშალეს. გამოირკვა, რომ ეტიკეტზე კარამელად მოხსენიებული ინგრედიენტი გამდარი შაქარი კი არა, არამედ შაქრის, ამიაკის და სულფიტების ქიმიური ნაერთია, რომელიც მაღალ ტემპერატურაზე მიიღება მაღალი წნევის ქვეშ. ეს ნაერთი აუცილებლად იწვევს ფილტვების კიბოს, უძლის დაავადებებს, ფარისებრი ჯირკვლის გადაგვარებას და ლეიკემიასაც კი. ასევე გამოირკვა, რომ მის დაგაზონ ნაერთში შედის სპირტი. სწორედ ეგა იმ საიდუმლო დანამატის 7x-ის უმეტესობა. ალკოჰოლში ამატებენ რამდენიმე წვეთ არომატულ ზეთებს, კორიანდრს და დარიჩინს. ხოლო კარმინმა, ზემოთ მოხსენებული მწერის კოშენილის ექსტრაქტმა, საერთოდ ვერ გაიარა სერტიფიკაცია. ამიტომ ზოგიერთ ქვეყანაში Coca-Cola-ს საერთოდ არ აწარმოებენ და ის შემოაქვთ. რა იმართება ადამიანის ორგანიზმს 1 კილო Coca-Cola-ის მიღების შემდეგ? 10 წუთის გავლის შემდეგ. 10 კოვზი შაქარი ურტყამს თქვენ სისტემას. ეს რაოდენობა შაქრის დღიური ნორმაა ნორმალური ადამიანისთვის. გული არ გერევათ, რადგან ფოსფორმჟავა შაქრის მოქმედებას ადუნებს. 20 წუთის შემდეგ სისხლში ინსულინის ავარდნა ხდება, უძლი მთელან შაქარს ცხიმად გარდაქმნის. 40 წუთის შემდეგ კოფეინის შთანთქმა სრულდება, თქვენი გუგები ფართოვდება, სისხლის წნევა იზრდება, იმიტომ რომ უძლი სისხლში მეტ შაქარს გამოისვრის. იბლოკება ადენოიზინური რეცეპტორები და მოთენთილობა გიქრებათ. გეჩვენებათ, რომ მოიხოდეთ. 45 წუთის შემდეგ თქვენი სხეული ზრდის დოპამინის ჰორმონის გამომუშავებას, რომელიც ტვინს სიამოვნების ცენტრებს ასტიმულირებს. ეროვნისაც მსგავსი მოქმედება აქვს. 1 საათის შემდეგ ფოსფორმჟავა აკავებს კალს, მაგნიუმს და თუთიას თქვენს ნაწლავებში და აძლიერებს მეტაბოლიზმს. შარჩი იზრდება კალციის კონცენტრაცია. საათისა და 15 წუთის შემდეგ მოქმედებაში მოდის შარდენის მექანიზმი, რომელიც თქვენს ძვლებში არსებულ კალციუმს, მაგნიუმს და თუთიას გაკარგვინებს, ასევე კარგავს ნატრიუმს, წყალს და სხვა ელექტროლიტებს. საათნახევრის შემდეგ თქვენ გაღიზიანებული და მომჩვარული ხართ. Coca-Cola-ში არსებული მთელი წყალი შარდთან ერთად გამოდის გარეთ. ბოლო დროის გამოკვლევებით, რომელიც შეფილდის უნივერსიტეტის მოლეკულური ბიოლოგიის და ბიოტექნოლოგიის პროფესორის პიტერ პრაიპერის მიერ იქნა ჩატარებული, დადგინდა, რომ Coca-Cola ადამიანის DNA-ს სერიოზულ ნებას აყენებს. პრაიპერის აზრით, ნატრიუმის ბენზოატი, რომელიც მთავარი საფუძველია იმ კონსერვატისა, რომელიც გაზიანი სასმელების უმრავლესობაში შედის, DNA-ის მწკრივის დეაქტივაციას იწვევს. ამას კი შეუძლია ღვიძლის ციროზი და დეგენერატიული დაავადებებიც კი გამოიწვიოს, მაგალითად პარკინსონი.
ამრიგად ჩვენ უწრალოდ გიამბეთ ამ სასმელის და მისი განუზომელი ვნების შესახებ ადამიანის ორგანიზმზე. არჩევანი თქვენ გააკეთეთ. მე პირადად ამის მერე თქვენ საახლობლოს მოვარიდებ ამ საშინელებას და თქვენ როგორ მოიქცევით? თქვენი საქმესა თქვენ იცით. მე კი დაგემშვიდობები ძალიან ტრივიალური ფრაზით. გინ დაიჯერეთ, გინ არა, მაგრამ თქვენი. მასალა მომზადებულია პანდამეს პუბლიკაციის მიხედვით.